პრეზიდენტის სასახლეში უნგრეთის რესპუბლიკის პრეზიდენტის იანოშ ადერის ოფიციალური დახვედრის ცერემონია გაიმართა. დახვედრის ცერემონიაზე შესრულდა უნგრეთისა და საქართველოს ჰიმნები, ასევე ცერემონიას ესწრებოდნენ სხვადასხვა ქვეყნის ელჩები საქართველოში. უკვე შედგა პრეზიდენტების პირისპირ შეხვედრას უნგრეთის პრეზიდენტის ვიზიტთან დაკავშირებით, ასევე დაგეგმილია საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა მემორიალის გვირგვინით შემკობის ცერემონია, ადერისა და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის არჩილ თალაკოძის შეხვედრა და ბოლოს ოფიციალური სადილი საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის სახელით.